დღეს კულტურისა და დასვენების პარკში ბავშვებისთვის სხვადასხვა სახალისო სპორტული აქტივობები მოიწყო. მოგვიანებით კი ამფითეატრში ადგილობრივი შემსრულებლების მონაწილეობით კონცერტი გაიმართა. დღევანდელი დღე 1 ივნისს და ბავშვთა დაცვის დღეს მიეძღვნა. Ბავშვთა დაცვის დღისადმი მიძღვნილი კვირაული დღეს სხვადასხვა აქტივობებით იყო დატვირთული. საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ასფალზე ხატვის აქციაში მიიღეს მონაწილეობა. პატარებმა სახატო თემად გაზაფხული მზე და ბუნება შეარჩიეს. ნახატებში კი საკუთარი ამაღლებული განწყობა გადმოსცეს. მე მივუძღენი ბავშვთა დაცვის დღეს. გაზაფხული. წიგნი დავხატე, რომელშიც არის დახატული გაზაფხული. რაღაცას მკითხულობ იქ წერია კიდე. სწავლა გიყვი. დღევანდელი ნახატი ჩვენ მიუძღვენით ბუნებას და ზოგიერთი ადამიანი ვიცავთ აქ ბუნებას და მე პირადად მზე დავხატე კიდევ ბალახები. სხვადასხვა სპორტული და მხიარული თამაშობები გაიმართა კულტურისა და დასვენების პარკში. იქვე დაფენილ თეთრ ტილოს მოგონებებსა და ოცნებებს უზიარებდნენ პატარები. მინდა ძალიან გამოვიდე, მაგარი მოცეკვავე. დღევანდელი დღე მოგწონს ეს? კი, ძალიან. ბოლაში პატარებული პირველი კლასი. პატარებული პირველი კლასი. აჰა, პირველად რა შედის სკოლაში? ისაა შენთვის დაუვიწყარი დღე? კარგი მასწავლებელი ყავს და მიწყვაო? ძალიან კარგი. ჩემო ძვირფასებო, მიცანით? აბა, ვინ ვარ? ბავშვებს ამფითეატრის სცენიდან გასართობ ცენტრ ჭიამაიას ანიმატორები მიესალმნენ. მათ თვალწინ სხვადასხვა აპრის გმირები გააცოცხლეს. მოგვიანებით კი სცენა ადგილობრივმა ანსამბლებმა, პატარა შემსრულებლებმა დაიკავეს და კონცერტი გამართეს. მე ძალიან მომეწონა, ძალიან ბედნიერი რომ მოვედი აქ. დერეკო მარტო გამომიშვა და მინდოდა რომ არ გამომეტოვა ესა. მე ძალიან მომეწონა. ყმა ყოფილი. ანიმატორები თუ ცეკვები? ცეკვები. მე ძალიან მომეწონა დღევანდელი დღე. მე ძალიან ცეკვები. მე ვთვლი რომ კვირეული და ერთიდეკი არა, ყველა დღე ბავშვებისთვის უნდა იყოს, ჩვენი მომავლისთვის უნდა იყოს და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენ ბავშვებს არა მარტო ვიზუალური გასართობი მქონდეს, არამედ სულიერი საზრდოთ მივცეთ რა. ჩვენი გასართობი ცენტრი ჭიამაია, მისი წამყვანი, ჩვენი ზღაპრის გმირები ყოველთვის მზად ვართ იმისათვის, რომ ბავშვებს ხიარულება მივანიჭოთ, სადაც არ უნდა იყოს ის. დღევანდელი ღონისძიება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობისა და სარეკრეაციო დაწესებულებათა გაერთიანების ორგანიზებითა და ევროკლუბის თანამონაწილეობით გაიმართა. ულოცავ ყველა ბავშვს დღევანდელ დღეს. ეს არის 1 ივნისის მიძღვნილი კვირეული, რომელიც არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. არის უამრავი აქტივობები ჩვენთან, ეს არის კონცერტი, არის ევროკლუბთან, არის სამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად ორგანიზებული, თანამონაწილეები არიან ისინი ჩვენთან და არის უამრავი სხვა წარმომადგენლები, რომლებიც კონცერტში მონაწილეობს, ეს არის ანიმატორები, ძალიან ბევრი გართობები, ატრაქციონები გვაქვს უფასოდ ბავშვებისთვის დღევანდელ დღეს და აუთ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ დღევანდელი დღე ერთი დღე გაულამაზოთ ბავშვებს. ეს პროცესი გრძელდება ჩვენ, კვირეული გვაქვს გამოცხადებული, არის ზღაპრის კვირეული, ფინალი, რომელიც ვისაც ვემზადებით და უახლოეს დღეებში იქნება და ვიწვევთ ყველას, რომ დაესწროს ამ ფინალს, ისევე აქ ამ სარეკრეაციო ადგილას იქნება ეს ღონისძიება. ბავშვთა დაცვის დღისადმი მიძღვნილ კვირაულს ზღაპრის კვირეულის ფინალი დაასრულებს.